Cira, cira profesiit aris msakhiobi, romelmats datova teatri da tsavida. Tsavida da ert dgesats vigeb rom gaaketa proekti. Bardebis tsvima. Megepatijebit momaval sezonze aris utvalavi bardi da es bardis purtslebi moprinavs tsidan. Daiqre leksebis tsera. Da, ძალიან ბევრი მკითხველი გყავს. Მე ვფიქრობ, რომ ლექსი განსაკუთრებით სიყვარულთან არის დაკავშირებული. Შეუძლებელია გიყვარდეს და ლექსი არ დაწერო. Მე მგონი ყველა ვინ შეყვარებულია, ერთი ლექსი მაინც დაუწერია ცხოვრებაში. Ну, ძირითადად მაინც ყველა ამბობს, რომ ლექსის წერა დაიწყე. Ალბათ მეც წავიკითხე. ჩაგხედავ თვალებში პატარა ბავშვივით. პატარა ბავშვივით. Წამით არ ვიდარდებ. Უძირო სილურჯე გადმოვა ნაპირზე და მე არ ვიცი რამდენჯერ გინატრებ. Პირალი ალუბლის ხეებთან მიგიყვან. Ქარი რომ სითეთრის ფანტელებს წაართმევს, ზეციდან ფიფქებად გადმოსულ შენზე ფიქს მე სიყვარული შენ სახელს დაარქმევს. Თუ შენი სულისკენ მიმავალ ბილიკებს, ჩემი აღმაფრენის რითმები დააბნევს, მზით წითელ ალუბლებს მოგიტან კონებად, რომ წიფე ჩურჩულით სიყვარულს ხატავდეთ. Ჩამხედავ თვალებში პატარა ბავშვივით, უძირო სილურჯეს წამით რომ ვიდარდებ, მერე ფურცელ-ფურცელ ჩაგიხსნი საკინძეს და მერე არ ვიცი რამდენჯერ გინატრებ. ღვთაებრივ სიჩუმეს დაგიფენ სარკმელთან, გონების არტახებს შეგიხსნი გრძნობებით, სანთლებად ანთებულ მზის ხივებს მოგიტან ნებას შემოგაცმევ სიცოცხლის კვირტებით, ჩამხედე თვალებში ერთხელაც მითხარი. Გული რომ უსაზღვრო სიგიჟით ფეთქავდეს მომეცი ხელები, შემასხი ფრთები და ჩვენი სიყვარულით ავიდეთ ღმერთამდე. Პირალი ალუბლის ყვავილებს დაგიკრებ, სამყაროს ჩურჩულით, სურნელის მითებით. ჩამხედავ თვალებში, მზის ხივებს მოგიტან, მერე გამჭვირვალე სილურჯეთ ვიქცევით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა.